ჩადებთ. მჟავე თუ გინდა გააკეთო, მჟავე ჩადებ. არა. ხო, კიტრის მჟავე რო არ მიცდია, მაგრამ შეიძლება გამოვიდეს. კომბოსტო. გაგამჟავებ შენ ბიჭო, ე. და მერე. შენ იცი ამერიკაში რას ეძახიან M&M's? რას? Eminem. Eminem-ი რატო? ეგ რა ქვია? ჩვენ ვეძახით ქართველები M&M's, თორე ისე Eminem. აი ესე, უღურეთ შოკოლადია, ვანო ახლო მოიტანე. ბატიბუტია, შოკოლადია და კარაქია. და M&M's-ი? ბიჭო, მაიცა რა. ამას ესე შეკრავთ. ოღონდ ძალიანაც ნუ იმას იწვევთ რა. შაურმას. ჰა? შაურმას ავიდეს. ხო. აი ესე. უყურე პირები შეუკარეთ და აქ ძალიან უმოჭლიტავთ, რომ ეს რო გაკეთდება, არა გიფეთქდით. კაი, ეხლა ნახე ბატონო დავით, ეს უნდა გამოვიდეს შოკოლადის. მაგრამ ეხლა ჩვენ მრავალფერადი გავაკეთოთ, ამიტომ ამაში მეორეს.